ვერ დავდივარ, ტრანსპორტი არ არის ესეც სოფლიდანა ვარ ჩამოსული, რომ ფეხით მოვედი. გზა რა გვაქვს, არ გვიწმინდავენ გზას. ქიქინეთიდანა ვარ, ადეგენის რაიონიდან. გაწმენდის სამუშაოები არ მიმდინარეობს. მიმდინარეობს, მაგრამ მოდის დაბლა სოფლამდე და ჩვენ სოფლამდე ვეღარ აღწევს, აღარ მოდის. ძალიან პრობლემატური არ არის, ხალხი მოძრაობს, ჯერ არავინ წაქცეულა. ძალიან დიდი პრობლემაა, შვილო, მეშინია არ წავიქცე. წავიქეცი აგერ ვცხოვრობ ეზოში. სულ ტბები დგას წყლის, ჟოლობებიდან ჩამოდის წყალი, ამოთხრილი არის ეზო და წავიქეცი ძლივს ავდექი ფეხზე. მერიამ უნდა მიხედოს ამას ყველაფერს აუცილებლად ხელისუფლებამ ადგილობრივმა და დეპუტატმაც ცოტა უნდა მიხედოს ქალაქს. ვერ დავდივართ, რა პრობლემაა? დალიფული გზები მოძრაობაში კაი ასუფთავებენ აგერ. სიარული ცოტა ძნელია და ხო უფრო აქტიურად. ესეც და ესეც. ძალიან ცუდ პრობლემებს, ძალიან ხო არ გინდათ რა, არ მინდა. ისედაც ხო ისედაც ჩანს არა? ახლა უკეთესი ცოტა უკეთესი ჯობია, მაგრამ უფრო მოვლილი რო იყოს.